კიდეღაც თხილი, კიდე მოკლედ მოვედით დუბაის საოცრების საყიდლად და მეგონა რომ ამოიყიდა გადავრჩით აგერ ყოფილა მოუსწარით. კიდე აქ ჩარა რაღაცა იჩქარეთ ხალხო თორე სულ რაღაცა 790 ვიმეტი ცალია დარჩენილი. ის რა ქვია? აი აქ Feastables არის, სხვა გემოები აქვს. ეს თხილი, ეს თხილი. მოკლედ ბიჭებმა აღმოაჩინეს შოკოლადი და კიდევ უფრო კარამელი. ეს კი ძველი შოკოლადია. შოკოლადი. რა ეს არის? ძველი მისტერ ბისტის. რა არის? რატო ვიზების მაგაზე აბა მოყევი? ხა რომელი ავიღოთ? ძველი თუ ახალი, ლუკა? ძველი ავიღოთ თუ ახალი? ვინ არის რა არის? რატო ვყიდულობთ მაგას? ვიცი რომ გემრიელი არ იქნება, მაგრამ რას წარმოადგენს? აბა? ჰა? გიო, მოყევი აბა. შავი შოკტის შოკოლადი ერთი 400 მილიონი გამომწერი ყავს. ძალიან მისტერ პოპულარულია. ბისტის ყოფილა და ძალიან პოპულარული ესპანეთში ყოფილა და ესპანეთში ჩამოსული. всё, აიღე. ეს შავი შოკოლადი. ამერიკაში ყველაზე პოპულარული შოკოლადი. და ეგ ეზიზღება ამ ადამიანს ეგ ანუ შოკოლადი. ეს შოკოლადი ეზიზღება ამას. ხო, იმიტომ ძალიან პოპულარულია და ამიტომ. ამერიკაში. ეხა რა ვქნათ ჩვენ ისიც შევჭამოთ ეს ნო, მერე ეს არა, დუბაი ეს არა, დავაყოლოთ ეს და არა, მერე ეს არა. მესამე რა. დუბაი და ეს ორი მისტერ ბისტი, ერთი კარამელი, всё, ერთი всё, всё, ყველაფერი გავიგე, მე ვერაფერი ვერ გავიგე, ძალიან საინტერესოა. დაიწყო. მასინჯვის მომენტი მოემზადე. არა ჯერ ყავას სინჯავ. ესე იგი ვიყიდეთ დუბაის დუბაია წარმომავლობა, მერე ეს არის რაც არის, ხო, გიორგი, ეს მოყევი შენ ამის შესახებ. მისტერ მისტერ ბისტი 400 მილიონი მილკი და ძროხა უკვე აღარ არის ბუდაში. მე დავიწყეთ, ეხა გავსინჯეთ. აბა დამაკვირდით, შენ სახეზე დამაკვირდით, როგორ ხო კაცად. ეს არ წავიღო. რავი, არა მიხარს. იცი რომ ეს გახსნილი იყო? ვიღაცა მან მკვიჩა ან უსულა ან რა ვიცი რა. მომიცოდა. აი მე გიორგი. შინდა მაშინ. ცოტა ბევრი არა. აბა. რა გვიდი ეხლა? რა გვიდი როგორ არის ადამიანს შეხედე. მაშინ მე მიყურე აგერ აი. შავი შოკოლადი გაერა. აი მე ხალხო დუბაის შოკოლადს ვინჯავ. მე გადავრჩები. არა, იცი რა გემრიელია, მაგრამ მე ბალახი რა არ მეწევდა. მქონია. მოდი მისტერ ბისტს გავსინჯო. წაიკითხე რა ქვია? პისტაჩიო რაღაცა. გიორგი, აქ რა ხდება? რაო? აი ნამდვილად კარამელი აქვს შინი. მოგეწონა ეს რო არ რეკლამებენ? გახსენი და მანახე აბა. მოკლედ, ამას ძალიან დიდი რეკლამა აქვს, ხო? YouTube-ზე თუ როგორ არის მოყევი, მე არ ვიცი მაგის. 22-ია, კარამელია. გამანახე არ ხოლმე. აბა გამასინჯე. აბა ვნახე. Feastables. ლუკას ეს აჰა. სხვათა შორის ესეც საკმაოდ ძვირი ღირდა. ამაში რა მივეცით? ორი არა. ლუკას ეს ვიეცი. ჭამოს მერე. მამა რა ეს უფრო გემრიელი მე ეს უფრო მომეწონა. აი ეს რაღაც თქვენ რო ამბობთ. ეს უფრო გემრიელია. ბავშვი და ყავა უფრო გემრიელია. რა შეიძლება საოცრება. რომ მეთქია, მაინც ძალიან სიმჭოვა არის. არა, მოკლედ ხალხო, კიდე უნდა მიუბრუნდე ამას. რაში ვიხრით ამ ხელა ფულს? გამაგებინეთ. ეს ღირდა 8 ევრო, ხო? 8 და რაღაცა. 8 ევრო არის, ეხლა ნარევში რო გადავიყვანოთ, მე როგორც მაინც ქართველი, აი მზეზე უნდა დავანათო რა, რა არის ეს მწვანეები? ბალახია უეჭველი, ხო? მე მგონი რაღაცა ბალახია. 1.12 ლარი იქნება. მე რო კარგად მაგვენებს ხალვას, ადრევე ხალვა იყო, გახსოვს? ხო, აი შინიდან ემადამებო. არ მინდოდა მეთქვა. არის ხრაშუნა. გემრიელია, რაღაცა უცნაური გემო. აი, თითქოს აი ეს შოკოლადი ტკბილია. და აი ეს რაღაცა მწვანე ანეიტრალებს ამ სიტყვას. ხო ეს ტკბილია. ისე ამ კაცმა გაიმარჯვა, რა ქვია ამას? მისტერ ბისტი. მისტერ რაო? მისტერ მასტერ მისტური? მისტერ ბისტი. მისტერ ბისტი. არ გახიო დედა. მისტერ ბისტი 3 ევრო, ის რაც ეს არ არის ისა რა, აი აქ. ესე ვთქვათ. გამხლობოდია. აი ხა დამაკვირდი, გადარჩი. კარგად ვარ, კრამი დუბაის შოკოლადი და всё, აწი ვარ გონე. არ ყოც არა. აღმოჩნდა რაღაცა მოვიგეთ. ამდენი ფული ტყუილა არ გადაგვიყრია. აბა რა მოვიგეთ გიო? მართალია, ეხლა მივალთ მაღაზიაში და ეს ყანდას ვიტყვი, თქვენ რაღაცა მოვიგეთ. აა, ეს ის არის. ეგ ის არის. აუ, რა ვქნა მას ლუკა, ქაისენათის ის რო არის, მაგას მოიგებ.